Италияში, რომში, 1000-ზე მეტი ადამიანი ქუჩაში გავიდა და აბორტის ხელმისაწვდომობის შეზღუდვა გააპროტესტა. Акციის მონაწილეების მსვლელობა ეროვნული აქციების ნაწილია. Демонстрантების მიზანი იტალიის ახლა დარჩეული პრემიერ-მინისტრის ჯორჯია მელონისა და მისი მოკავშირეებისთვის იმ მესიჯის გაგზავნა, რომ მომიტინგეები არ დაუჭერენ მხარს 1978 წელს მიღებულ კანონმდებლობაში რაიმე ცვლილებების შეტანას. Ман უკვე დაამტკიცა, რომ არცემს პატივს ჩვენს ფუნდამენტურ უფლებებს, რომლებიც ადამიანების დაცვასა და თავისუფლებას ითვალისწინებს. Ერთი მხრივ სწორია ამაზე ფიქრი, მეორე მხრივ კარგია, რომ ეს ხდება. Ჩვენ უნდა მივადევნოთ თვალი მის გეგმებს. Იქნებ მელონმა დაგვაჩქაროს და კიდევ უფრო მეტნი გამოვიდეთ ქუჩაში და ვიბრძოლოთ ჩვენი უფლებებისთვის. Საპროტესტო აქცია გაიმართა საფრანგეთში, სადაც აბორტის უფლების დასაცავად ქუჩაში 1000-ზე მეტი ადამიანი გამოვიდა. Париში დემონსტრანტები ბასტილის მოედანზე შეიკრიბნენ. Მათი მთავარი დევიზი იყო აბორს ევროპაში ქალები წყვეტენ. Პარიზის გარდა ქალები თავიანთი უფლებების დასაცავად შეიკრიბნენ საფრანგეთის სხვა ქალაქებშიც. Италиясა და საფრანგეთის გარდა აბორტის ხელმისაწვდომობის საკითხთან დაკავშირებით ცვლილებები გააპროტესტეს უნგრეთშიც. Სავალდებულოა ბავშვის გულისცემის გაგება ან ექოსკოპიური კვლევების ნახვა. Ვფიქრობთ, ეს არა ადამიანური საქციელია და ნამდვილი წამებაა დედისთვის. Демонстрантები უნგრეთის პარლამენტის წინ იყვნენ შეკრებილი. Შემდეგ კი მათ შინაგან საქმეთა სამინისტროს წინ გადაინაცვლეს ლოზუნგით. Усасқидло контрацепция ყველასთვის.